დაშვები. არ შეუყანიათ მართლა ტომოგრაფიაზე ჩვენს არ რეგისტრატორში რა ხდება ისადავე ხარ თქვენს რომ უნდა წავიყვანო დასაკითხადო რატო აქ დაკითხო რომ მოხდა ადვოკატი მოვა არა გადაყვანას აპირებთ რომ არა ჩვენ აქ მოვედით იმიტომ რომ ამ ძიმეთ არის დაშავებული ერთ-ერთი ჩვენი ახალგაზრდა მეგობარი შეყვანილი იყო ხა გამოკვლევაზე და რამდენიმე წუთში მოგეცემა საშუალება რომ ვინახულოთ და ზოგადად ის რაც დღეს მოხდა მიუხედავად იმ ყველაფრისა რაც ხდებოდა უკანასკნელი თვეების განმავლობაში განსაკუთრებით მაინც ვერ წარმოვიდგენდი რომ ხელისუფლებას ეყოფოდა ძალა ჭალებში რომ ესეთი უგუნური ნაბიჯები გადაიდგა არჩევნებამდე 8 დღით ადრე მაშინ როდესაც მართლაც უნიკალური შემთხვევაა საქართველოს პოლიტიკურ ისტორიაში და მეორე ტური არ ყოფილა აქამდე ხელისუფლება იქცევა როგორც ოპოზიციის ოპოზიცია და პრაქტიკულად გადმოდის მუშტი კრივზე ბუნებრივია ეს პროცესებს არათუ დააწყარებს და ნორმალიზებას არ შეუწყობს ხელს პირიქით ხდება მეტი ასე ვთქვათ ესკალაცია და ამით ზიანი მიადგება არა ქართულ ოცნებას, არა ნაციონალურ მოძრაობას, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში მიადგება ჩვენ სახელმწიფოს, მაგრამ ჩვენ ეს ყველაფერი არ უნდა დაუშვათ და მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო შტაბის უფროსი 8 დღით ადრე არის დაკავებული სრულიად აბსურდული ბრალდებით, ამის არანაირი წინაპირობა და აუცილებლობა არ იყო, რომ იგი აყვანილყოფილიყო წინასწარ პატიმრობაში, კი ბატონო მე არ ვამბობ, რომ სისხლის სამართლებრივი დევნა არ უნდა განხორციელდეს თუ კი რაიმე ეჭვი არსებობს, მაგრამ არანაირი წინაპირობა არ არსებობდა, მიუხედავად ამისა აი მართლაც გაათმაგებული ენერგია მომეცა მე პირადად ძალიან ბევრ ადამიანს ჩემს გარშემო და დარწმუნებული ვარ რაც არ უნდა სისხლის სამართლებრივი დევნები ახორციელონ მომდენო დღეებშიც კი ბატონა ნარმანიას ნამდვილად ეს ყველაფერი იმდენად ვერ წაადგება რომ მან გამარჯვება მოიპოვოს მეორე ტურში ძალიან სამწუხაროა რომ მე დავჭირ საარჩევნო შტაბის უფროსის გარეშე მაშინ როდესაც ნარმანია საარჩევნო შტაბში უკვე ბუკვალურად პრაქტიკულად არის მთელი პროკურატურა, მთელი ფინანსური პოლიცია და ასე გვერდზის ჩვენ არჩევნებს და ამას ეძახიან სამართლიან არჩევნებს.